როდესაც ზნეობა შეურაცხყოფილია და ფეხქვეშ გათელილია, ეს არის ქრისტეს შეურაცხყოფა. ასე რომ დღეს როცა ახალგაზრდები გამოდიან, აპოლიტიკურად გამოდიან, შეიძლება ასე ითქვას, ზოგი ცნობიერად, ზოგი ქვეცნობიერად, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა იმ ჯანსაღი სულიერი მდგომარეობით აპროტესტებენ ზნეობის ფეხქვეშ გაქელვას, იმიტომ რომ თუ ადამიანი ზნეობას დაკარგავს, მისგან აღარაფერი აღარ დარჩება. ასე რომ ამ მდგომარეობიდან გამოსავალი მე არ ვიცი, მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ თუ ქართველიერი აი ამ მდგომარეობას გადაყლაპავს, როგორც ნაგავს და ჯამთელად მოინელებს, ჩვენიერი მაშინ არაფრის გრისი არ არის. ღმერთმა დაგვიფაროს ამ საშინელებისაგან. ღმერთმა მოგცეს ძალა ამ მდგომარეობიდან სწორედ გამოვიდეთ.